არ ვეთანხმები და დარწმუნებული ვარ, მოსახლეობის უმეტესი ნაწილი ამ ქვეყანაში მცხოვრები არ ეთანხმება ავტომობილის აკრძალვას წყლოვანებით და მით უმეტეს განბაჟების გაოთხმაკებით და გახუთმაკებით. თუ ჩვენ გვინდა რომ ავტოპარკი განვაახლოთ და ასევე ვიზრუნოთ აერის დაბინძურების დონეზე, პირიქით ჩვენ უნდა შემოვიღოთ ლოიალური განბაჟების ტარიფი, რომ ადამიანებმა შეძლონ ახალი ავტომობილების შეძენა, შემოყვანა და რეგისტრაცია. მაგალითისთვის 2015-16 წლიანი ავტომობილი, რომელიც გამოშვებული არის 2-დან 2 ძრავით, მისი განბაჟება ახალი ტარიფის მიხედვით დაждდება დაახლოებით 900 ლარი. რას დამეთანხმებით, რომ არარეალური თანხაა და პირდაპირ თუ არა ირიბად მაინც გვეუბნება ახალი ტარიფი, რომ ავტომობილს უბრალოდ 6 წელზე უფროსი, რაცა ვერ შემოვიყვანთ. რა არის გამოსავალი? ეს კანონპროექტი ჩემი აზრით არის თავიდან ბოლომდე გადასახედე და დასაკორექტირებელი. გადაწყვეტილების მიღება პირებმა უნდა მოიცვიან ზუსტად ის ადამიანები, ვინც კარგად არიან ჩახედული ამ სფეროში და კარგად იციან რა არის ზვირი და რა არის სიაფი და ზუსტად ხალხთან ერთად უნდა მივიღოთ კარგი ვარიანტი ამ კანონპროექტისა, რომ არ დასავალდეს რა თქმა უნდა არც ბიზნესი, არც აერის დაბინძურების დონე, ავტოპარკიც განახლდეს და ქვეყნის ბიუჯეტზეც რა თქმა უნდა პირდაპირ პროპორციულად აისახება. მადლობა ყურადღებისთვის.